ახლა გავხსნათ, ორი ფაილი გაქვთ შესავსები. ერთი არის მოსწავლის ბარათი. მოდით აქედან დავიწყოთ. ამას ავსებთ ყველა. და უყურეთ, აი აქ რაც არის ყვითლად გაფერადებული ტექსტები, ამას გადახედეთ და მე წაშალეთ. უყურე, აქ ხო წერია, აღწერე რა პროდუქტი შექმენი. თქვენ შექმნით Excel-ის ფაილს, ხო, ანუ დავთარი უნდა შექმნათ მოცემული პუნქტების მიხედვით. და ჩაწერ შიგნით რაც გააკეთე, ანუ ძალიან მარტივია. მერე მეორთ ახსენი რომელი საკითხების შესახებ ცოდნა გამოგადგა დავალების შესრულებაში და როგორ და შესაბამისად ეს ფაილი როცა შექმენით, რაც გააკეთეთ, ეს არის თქვენი ცოდნა და როგორ გააკეთეთ, ზუსტად ეს უნდა დაწეროთ. მერე შემდეგ რა გაიგე ახალი დავალებაზე მუშაობის პროცესში. დამატებით გაგებას ისურვებდი გამარჯვება ამ საკითხთან დაკავშირებით. აქაც ყვითლებს წაშლით, ყველგან წაშლით ყვითლებს. აი ასე და ჩაწერთ თქვენს პასუხებს და ბოლოს შეაფასე საკუთარი თავი, რამდენად კარგად გაართვით თავმოცემულ დავალებას, რაც გააუმჯობესებდი მეტ დრო რომ მქონდეს დავალებაზე მუშაობისთვის. ნუ რეალურად ერთი თვე გაქვთ ვადა და მე ვფიქრობ, რა ვიცი რა არის. მოკეთ, მაგრამ მაინც ჩაწერთ თქვენს აზრს. აი ეს არის ეს ფაილი, უბრალოდ თავში სახელი და გვარი ჩაწერეთ აუცილებლად. და როცა შეინახავთ ამას, დაარქვით თავზეც თქვენი სახელი და გვარი. ეხლა ვიპოვოთ მეხუთე კლასის კომპლექსური დავალება თვითონ. ახლა ნახეთ ეს რა არის. უყურეთ. შევამციროთ ზომები. ეს პირველი გვერდი არის უბრალოდ ყდა, ამას ნუ მიაქცევთ ყურადღებას დიდად. მეორე გვერდზე თავში გვაქვს რომელი სკოლა ვართ, საგანი და კლასი. შემდეგ უბრალოდ ჩარჩოებში არის გაფორმება არის ეს ასეთი საკითხის ამზადება. ამას ნუ მიაქცევთ ყურადღებას, თქვენ გაინტერესებთ. აი ეს 10 საკითხი, რომელიც შეგიძლიათ დააკოპიროთ, გახსნათ Excel-ის ფაილი, ნახოთ და ჩასვათ paste-ით, copy paste. ხო, ამას შეგიძლიათ ესე გასწიოთ და იყოს, თქვათ, ერთ სვეტში, რომ უფრო უკეთესად დაინახოთ. და ცალკე მე ეს პირველი, დავარქვათ პირველი და ასე შემდეგ. ეხლა უყურეთ, თქვათ დიაპაზონი გაქვთ მოცემული, ხო? მონიშნავთ დიაპაზონს და ფერები უნდა გააკეთოთ, ფერს შეცვლით, მწვანე და გინდათ, ანუ ფერი მოკეთ შეარჩიეთ და მონიშნეთ დიაპაზონი, გინდათ მუქი ჩარჩო, ხო? ჩამოვშალოთ ისევ და ავირჩიოთ აი სქელი ჩარჩო, ეს არის სქელი ჩარჩო. და შესაბამისად ეხლა უბრალოდ მუქი მწვანე არის არჩეული და ასე ჩანს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ცოტა სხვა მწვანეც შეარჩიოთ, ცოტა უფრო ღია რომ კარგად გამოჩნდეს, არ არის პრობლემა, ხო, ნახეთ რომ იქ ბევრი ტონალობა აქვს მწვანეს. და შესაბამისად წაიკითხავთ პირველ საკითხს, გააკეთებთ, მე მეორეს წაიკითხავთ, გააკეთებთ, მესამეს და ასე შემდეგ. და მეათე არის ძალიან მარტივი, უბრალოდ ამ ფайлს რომ შეინახავთ და დაარქვევთ თქვენს სახელს და გვარს. გადმომიგზავნეთ მაიკო მასწავლებელი gmail.com-ზე. ან Teams-ში უნდა ატვირთოთ, უკეთესი იქნება თუ ორივეს მოახერხებთ, იმიტომ რომ მე კათედრა ამოწმებს ხოლმე ამ ყველაფერს. ანუ კათედრას ვაბარებთ ჩვენ ყველა მასწავლებელი ჩვენს კათედრაზე ვდებთ შემაჯამებლებს, ვინ რა დაწერა, როგორ დაწერა. და ამიტომ Teams-ში თუ გადმოგზავნით, კარგი იქნება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ვერ ახერხებთ Teams-ში გადმოგზავნას, შეგიძლიათ გადმომიგზავნოთ mail-ზე. 15 აპრილისთვის, ანუ წინა დღეს შეგახსენებთ, 15 აპრილამდე არ გადმომიგზავნოთ და 15-ში ამიტვირთეთ. ნუ ჯერ კიდევ თითქმის ერთი თვე არის იქამდე, ეს ყველაფერი ჩვენ გავლილი გვაქვს. ეხლა რაც შეეხება, ამასაც გამოვთავ, ეხლა რაც შეეხება ქვემოთ, ნახეთ, აქ წერია, უპასუხეთ შეკითხვებს. რა დანიშნულება აქვს Microsoft Office Excel-ს და ასე შემდეგ, 4 შეკითხვა. ესეც როგორც დააკოპირეთ პრაქტიკული დავალებისთვის ეს ნაწილი და გააკეთეთ, იგივე Excel-ის ფაილში შეგიძლია დააკოპიროთ და ჩაისვათ ეს კითხვებიც და იქვე გასცეთ პასუხი. მერე ქვემოთ არის ნახე პრაქტიკული რჩევები კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისთვის. ანუ როგორ უნდა გააკეთო უფრო უკეთესად ეს წერია. გამოიყენე ვიდეო გაკვეთილების ჩანაწერები, გამოიყენე კონსპექტები, რომელიც თქვენ გაქვთ. მერე ქვემოთ დავალების შესასრულებლად ასევე დაგეხმარება ბმული. და ეს არის ჩვენი ვიდეოს ბმული ბავშვებო, ერთ-ერთ ჩართვაზე რომ განვიხილე Excel-ის შესახებ, ხო? აი პირველი ნაწილის შემაჯამებელი გაკვეთილი, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ერთად ავხსენი აი ამ ჩართვაზე.
და ბოლოს შეაჯამე, ანუ ამაზე შენ უნდა იფიქრო, რა გაგიჭირდა, რომელი რესურსები გამოიყენე დავალების შესასრულებლად. რეალურად ამ ორ კითხვაზე პასუხი არის მოსწავლის ბარათში, ერთ-ერთ ველში იყო, თუ გახსოვთ, ეხლა წავიკითხე წეყან. და სულ ეს არის, ანუ ეს კომპლექსური დავალების ფაილი შედგება მხოლოდ და მხოლოდ ორი გვერდისგან. ერთი გვერდი არის უბრალოდ ყდა ბავშვებო და მეორე გვერდზე წერია პირობა, რომელშიც პირველი 10 საკითხი არის პრაქტიკული სავარჯიშოსი და მეორე 4 საკითხი არის თეორიული, ასე ვთქვათ, ხო? ორივეს დააკოპირებთ, ჩასვამთ Excel-ის ფაილში და იქვე გააკეთებთ ამ პრაქტიკულ სამუშაოს. კარგით, აბა მითხარით, გაქვთ რამე შეკითხვები თუ გავიგეთ ყველაფერი? დიახ, ეს გავიგეთ. თუ მაინც რამეს ვერ გაიგებთ, ეს ვიდეო ჩანაწერი დაგეხმარებათ. პატარა ვიდეო არის, დაახლოებით ალბათ 3 წუთიანი გამოდის, მეტი არა. და შესაბამისად შეგიძლიათ ახლა მე მას გადმოვწერ და დავდებ თქვენს ჯგუფშიც.